الله أكبر الله أكبر الله أكبر. მოგესალმებით ძვირფასო მორწმუნეებო, მოგილოცავ ამ ძვირფას დღეს, ღმერთს მადლობა, რომ ეს დღე მოგვესწრო და ჩვენ ამ დღეს ვზეიმობთ. ამ დღეს ვზეიმობთ ჩვენ ერთი თვის მარხვის შემდეგ სატანაზე გამარჯვებას. ჩვენ ვზეიმობთ, რომ ეს ერთი თვე შევძელით ჩვენ მარხვაში გაგვეტარებინა და ეს არ არის მხოლოდ მარხვა, უჭმელობა ან საკვების მიუღებლობა. მარხვა ეს არის შინაგანად და სულიერად ყველაფერზე მოთმინება. ჩვენ ამ თვეში ვსწავლობთ მოთმინებას, ჩვენ ამ თვეში ვსწავლობთ მაქსიმალურად ღარიბების, უპოვრების დაპურებას და დახმარებას. ჩვენ გვჭირდება ურთიერთსიყვარული, ურთიერთდაფასება და ურთიერთპატივისცემა ერთმანეთის მიმართ და ზუსტად ეს დღე, აი აქედან გამომდინარე არის დღესასწაულის დღე. ღმერთმა დალოცოს და გააძლიეროს ყველა მუსლიმი და მოგვცეს მშვიდობა ჩვენს ოჯახებში, ჩვენს ქვეყანაში და სრულიად მსოფლიოში, რათა ყველა მორწმუნე მუსლიმმა თავისი ღვთისმსახურება შეასრულოს მშვიდობიანად.